მოგესალმებით მეგობრებო, მესის ჰეტრიკის შემდეგ დღეს ისევ CS:GO სკინზე ვართ, სადაც დეპოზიტი გვაქვს 999 დოლარი. ეს ვიდეო ცოტა დაალექეთ, არ გამოიწერეთ. პრომო კოდი საიტზე გახლავთ 00, აი აქ უნდა ჩაწეროთ პრომო კოდი ჩემი და როდესაც ჩემ პრომო კოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგექცევთ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ვინც არ იცით, გვაქვს გათამაშება დეპოზიტზე, ანუ დეპოზიტის დროს რენდომად შეიძლება ესეთი სამი სკინი მოიგოთ, რომელსაც ცეცხლები უკიდია, როგორც ხედავთ და არის 700, 400 და 800 დოლარიანი სკინები გათამაშებაში. 10 დოლარს თუ დაადეპოზიტებთ მიიღებთ სამივეში მონაწილეობას, თუ 5 დოლარს დაადეპოზიტებთ აი ამ ორში მიიღებთ მონაწილეობას, თუ 3 დოლარს დაადეპოზიტებთ მარტო აი ამ ხელთქმანში მიიღებთ მონაწილეობას გათამაშებაში. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ, ვინც ჩემ პრომო კოდს გამოიყენებთ, იმ შემთხვევაში იღებთ აი ამ გათამაშებაში მონაწილეობას, სხვანაირად ვერა. ასევე გატაროთ პირად სვაპზე ორი სიტყვით, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალ სხვა სკინებში ან გაყიდოთ, ან გააქეშოთ და შეიძინოთ სკინები ასევე, სადაც ტრეიდზე არის 35% დარამატი პრომო კოდ ზერონოზე. კარგი. ეხლა უკვე წყნარად შეგვიძლია. ბიჭო, აი აქ არ უნდა გააკეთონ ახლა ხალხო ფეხბურთის რამე ის World Cup-ის ის უნდა გააკეთონ 11 დღეში მეთქი მთავრდება ეს, მაგრამ იმედია დაამატებენ. გაასწორებს. ხო, გუშინ მბაპემაც ორი გოლი გაიტანა, ჰალანდმაც ორი გაიტანა, დღეს გუშინ რა, ხო, გუშინ გამოდის. დღეს მესიმ სამი დილით და ესე რა. კაი, კომენტარებში გვიწერენ ეს რაღაცას, რომ ჯესტერს და გაორმაგებულებს რო არ ხმარობ, არასწორებს ეგრეო. ხო და დღეს გადავწყვიტე, რომ ჯესტერითაც გავხსნა და გაორმაგებითაც გავხსნა რაღაც ქეისები. აი მაგალითად, აი ამას გავხსნი გაორმაგებულს ორ ცალს. აბა ვნახოთ. რად გინდა? დავაგდეთ რამე? ვერ დავაგდეთ. კარგი, ეხა ჯესტერით გავხსნათ რომელიმე. ანუბის ქეისში რა ხდება? აქ არ გვინდა ანუბისი, მოდი, არ გვინდა ანუბისი. აი, ეს მინდა ჯესტერებული. 83 დოლარი. დაჟე სამ ცალს გაგესნით, უყურეთ ხალხო. რეები დევს ჯერ შევხედოთ მაინც. 1000 დოლარი, 500 დოლარი, 500 და რაღაცები დევს. კაი. 251 დოლარს ვიხდით ჯესტერით. აბა წავიდა. დავაგდეთ რამდენი? 20 დოლარიც არა ალბათ ჯამში. 9 დოლარი, კი ბატონო. მინუს კიდე აი ესეთი დოლარები. კიდე გავხსნი ახლა გაორმაგებულს ლუნარს, აი ესე. აქაც ვერაფერს ვერ დავაგდებ. მაგრამ მე ეხლა ვიცი სადაც უნდა დავაგდო ხალხო. აი შედიხართ მერე. ამა ეს უკვე ჩათვალეთ. გადაბუსტულიც არის, ჯესტერიც არის, გაორმაგებულიც არის. თუ გაგიმართლა, გაგიმართლა რა. კაი ხარისხი თუ არის 560 დოლარი არის. მაგრამ არ არის კაი ხარისხი. კაი და აი რატომღაც მინდა რომ როიალი გავხსნა რა. აი ეს კარგად. ვაფშე-ტა აი სად არის? აი ესე ძალიან კარგად აგდებს რო იცოდეთ. ცადე ეს არა. ეს. რამდენი მაქვს ვაფშე? 200 დოლარი მაქვს ზუსტად. მოდი 200 დოლარიანი გავხსნათ ერთ ცალი და მაგით შევეშროთ დღეს. თუ დაგდება აქ ვიგდებს. 150 დოლარი. კარგი, ეხლა ნახეთ რა ხდება. აქ ამას ესე გავხსნით და 3 დოლარს დავაგდებთ. ჯამში გვაქვს 400 დოლარი 1000 დოლარში. ეს არის თქვენი ჯესტერი და ის. ვიდეოც მალე რჩება და ვერაფერს ვერ ვაგდებთ. ჯობია რომ უეჭველი წამოიღო რაღაცა, ვიდრე აი ესე გარისკო და აი რავი, აი 100-ში 1%-იც არ არის ალბათ ესე რომ გაგიმართლოს. მაგიტო არ ვაკეთებ ხოლმე ეგეთებს, რომ ვიდეო უფრო რაღაც საინტერესოც იყოს და ისიც. ხანდახან კი შეიძლება ხოლმე ეგეთ რაღაცები, მაგრამ ნუ სულ არა. ხო. ეხლა რაც შეეხება აპგრეიდს. წამოდი აპგრეიდში წავიდეთ. ესეც შევუშვათ და 10x-ზე გავუშვათ მარცხნივ, არა 5x-ზე. აი, რაღაცა comeback-ის სუნი მიცემს ხალხო. 5x წამოვიღეთ პირველი. კაი, ეხა მოდი ეს ორი გავუშვათ 2x-ზე მარჯვნივ. არა, ესეც მარცხნივ დააგდო? კი, მარცხნივ დააგდო. მარცხნივ დააგდო, თან როგორ შეხედეთ ხალხო, იმ წკიბზე მივიდა. ბარემ გადასულიყო. ღორი, დამპალი. ეხა გავუშვათ ეს. 2x-ზე. ეს დავაგდეთ. და ეხლა უნდა გავაკეთოთ, იცით როგორი რაღაცა? ვინც არ რისკავს ის შამპანი, კაი, აღარ გვინდა ეს შამპანიურები და რაღაცეები. რამდენი პროცენტია პროსტა მაინტერესებს? 29. მგონია რომ ესე დააგდებს. 29%-ში. ხედავთ? არც ჯესტერი მჭირდება, არც დაბლი მჭირდება. ავედი 2000 დოლარზე. უბრალოდ ტვინი უნდა გქონდეს, ცოტა გაანძრიო, ანუ არა ის არა, გაანძრიო ტვინი და ყველაფერი იქნება რა. უნდა გამოიცნო სად რა როგორ, დაახლოებით მაინც და ეგაა. ძალიან ჩვეულებრივი თემა. წამოვიღეთ 2000 დოლარი მშვენივრად. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ აუცილებლად. პრომო კოდი საიტზე გახლავთ ზერონო, შეგახსენებთ და გათამაშებაში ჩემ პრომო კოდი თუ არ გექნებათ გამოყენებული ვერ მიიღებთ მონაწილეობას, ზერონოს ოდესაც გამოიყენებთ, აი ესეთ გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას, სადაც თამაშდება ესეთი სამი სკინი 800, 700 და 400 დოლარიანები. დეპოზიტის დროს რენდომად შეიძლება მოიგოთ, ანუ დეპოზიტის დროს იგივე შეიძლება აი ესეთი სკინი მოიგოთ, ანუ რაღაცა გათამაშება ტარდება და გამოუვალენ გამარჯვებულს, ეგრე არ არის. რენდომად თამაშდება ესეთი სკინები დეპოზიტის დროს. ასე რომ წარმატებას გისურვებთ, დაალაიქეთ ეს ვიდეოც და არხიც გამოიწერეთ. მე დღეს დავემშვიდობებით. ნახვამდის.